ამინ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულითა წმინდისათა, ჩვენთან არის ღმერთი. გილოცავთ ლიტურგიის აღსრულებას, შეგეწიოთ ლიტურგიის მადლი, ვინც ეზიარეთ, ყველას გილოცავთ ზიარებას ქრისტეს უხსნელს სისწანახორთან, საკურნებელი იყოს სულის და ხორცის თქვენი ზიარება ქრისტესთან. დაგლოცოთ ღმერთმა, შეგეწიოთ დღევანდელ დღეს მოხსენიებული წმინდანების ლოცვა და კურთხევა. ეს ეკლესია მოიხსენებს წინასწარმეტყველ ნაუმს, რომელიც ქრისტეს შობამდე მე-7 საუკუნეში მოვაწეობდა. მისი ცხოვრების შესახებ ბევრი დეტალი არ არის ცნობილი, სად დაიბადა, როგორ და რანაირად, მაგრამ ერთი ის არის ცნობილი წმინდა წერილიდან, რომ ის მიეკუთვნება 12 მცირე წინასწარმეტყველს, სულ 16 წინასწარმეტყველი იყო, როგორც გახსოვთ, 4 დიდი, 12 მცირე, ეს გამომდინარეობს მათი წიგნების მოცულობიდან და არა რამე სხვა მიზეზიდან და ეს 12 მცირე წინასწარმეტყველებში შედიოდა წმინდა ნაუმი, რომელმაც წინასწარმეტყველა ქალაქ ნინევის და დაანგრევა, ასე რომ ვთქვათ, იქამდე 200 წლის ადრე დაახლოებით, როგორც გახსოვთ, იონა წინასწარმეტყველი იულინა ღმერთმა ნინევიელებს და მაშინ ნინევია გადარჩა იონას ლოცვით, მაგრამ შემდეგ ისევ აირია აქ, ხალხი უჯულო ცხოვრობდა და სწორედ ნაუმ წინასწარმეტყველი იყო, ვინც ის წინასწარმეტყველა მისი განადგურება და ნინევია განადგურდა აღიგავა პირისაგან მიწისა, ასე რომ ვთქვათ. დღევანდელ დღეს კიდევ ეკლესია მოიხსენებს ფილარეტ მოწყალეს, რომელიც იყო მე-8 საუკუნის მოღვაწე, ის პაფლაგონიაში დაიბადა და თავიდანვე ქრისტიანულ ოჯახში იზრდებოდა, ღვთივსათნო ცხოვრობდნენ მისი მშობლები და მას გაიზარდა ცოლიც ოჯახი ყავდა, 3 შვილი და საკმაოდ ისეთი შეძლებული ოჯახი იყო, საკმაოდ მდიდარი. მიუხედავად ამისა, წმინდა ფილარეტი მოწყალების, ასე ვთქვათ, ღვაწლში იყო, ძალიან დიდ მოწყალებას გასცემდა. და მოხდა ისე მის ცხოვრებაში, ესეთი რაღაც არის აღნიშნული, რომ მოხდა ისე, რომ პაფლაგონიას, როდესაც არაბები შემოესივნენ, გაანადგურეს ყველაფერი და წმინდა ფილარეტსაც, რაც ჰქონდა, ასე ვთქვათ, ქონება, ყველაფერი დაკარგა, წაართვეს და დარჩა ერთი სახლი, სადაც ცხოვრობდა, ერთი სამამულე მიწა და რამდენიმე საქონელი, რამდენიმე ფეხი საქონელი, მეტი არაფერი და რაღაც პერიოდის მერე, მაგრამ ის მოწყალებას, რა თქმა უნდა, მაინც აგრძელებდა შეძლების დაგვარად, როგორც შეეძლო, ის არ ჩერდებოდა და მოწყალებას გასცემდა, ასე ვთქვათ, დაუნანებლად და ერთხელ მოხდა ისე, რომ მაშინდელი დედოფალი ირინე თავისი შვილისთვის, მომავალი იმპერატორი კონსტანტინესთვის ეძებდა საცოლეს და ელჩები გაგზავნა მთელ პაფლაგონიაში და როდესაც წმინდა ფილარეტის სახლს მიუახლოვდნენ, ესე დიდი სახლი იყო მისი სახლი და ელჩები ღამის გათეობა მასთან გადაწყვიტეს ელჩებმა და საღამოს როდესაც ვახშმობდნენ, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრები გააცნო წმინდა ფილარეტმა და მისი შვილიშვილი ერთ-ერთი, რომელსაც მარია მიერქვა, მოეწონათ ამ ელჩებს და გახდა მომავალში გახდა უკვე მისი შვილიშვილი დედოფალი გახდა იმპერიისა, კონსტანტინეს ცოლად შეირთო და მეფემ ამ მადლობის ნიშნად მას უხვად მისცა სიმდიდრე, ასე ვთქვათ და ღმერთმა ის მოწყალე ხელი, რაც მას ჰქონდა და რასაც გასცემდა ის, ასე ვთქვათ, უკან დაუბრუნა და ისევ იმ სიმდიდრეს მიყო, ისევ ის სიმდიდრე ჰქონდა წმინდა ფილარეტს და მან ესეთი რაღაც გააკეთა, 3 სკიული შეაკრევინა მის მოახლეებს, ერთში ოქროს მონეტებს ყრიდა, მეორეში ვერცხლის, მესამეში სპილენძის და ამ ოქროს მონეტებით ეხმარებოდა იმათ, ვისაც საერთოდ არაფერი არ გააჩნდა, ვერცხლის მონეტებით ეხმარებოდა იმათ, ვისაც რაც პერიოდი ჰქონდა სიმდიდრე, მაგრამ მერე დაკარგეს და ღარიბები იყვნენ იმ წუთას და მათ ეხმარებოდა და სპილენძის მონეტებს მისცემდა იმათ, ვის, ასე ვთქვათ, მოწყალებას ითხოვდა, იცი რაღაცა იქიდან გამომდინარე, როგორ თქვა, ლიქვნელობით, აი რაღაც თავის შეცოდებით რო ითხოვენ მოწყალებას, აი მათთვის ჰქონდა მაინც გადადებული ეს სპილენძის მონეტები და ნუ საბოლოო ჯამში ის აღესრულა, შვიდად მიიცვალა ღვთის წინაშე და სიკვდილის შემდეგაც კი მრავალ სასწაულს აღასრულებდა, ასე ვთქვათ, მისი ლოცვით აღესრულებოდა ბევრი სასწაული და მისი მეუღლე, რა თქმა უნდა, მისი ფილარეტის გარდაცვალების შემდეგ, რაც კი არაბთა შემოსევებმა მაშინ ტაძრები დაანგრია, იმ ტაძრების მშენებლობაში დაუღალავად ღებულობდა აღშენებაში და აღდგენაში დაუღალავად ღებულობდა მონაწილეობას, ღმერთმა მისი ლოცვა შეგაწიოს წმინდა ფილარეტის და მისი მეუღლებით ღვთის წინაშე ძალა მოგვცეს მოწყალებისა, რომელიც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ,
საკვანძო ის არის რა ქვია ღვთის წინაშე სათნოება მოწყალე ხელი არასოდეს არ დარჩება ასე ვთქვათ ცარიელი და ესეთი პატარა პატერიქში არის ესეთი ამბავი მოთხრობილი ერთ-ერთ მოღვაწე ბერთან აბა იოსებთან მიდიან სულიერი საუბრებისთვის რამდენიმე ადამიანი და ამ საუბრების დროს ერთ-ერთი ადამიანი მოდის მასთან რომელიც აძლევს ოქროს მონეტას და ეუბნება რომ ჩემთვის ილოცეო ჩემი ნავისთვის ილოცე გემისთვის ილოცე რომელიც გაუშვიო ეთიოპიაშიო და დიდი ტვირთით არის დატვირთულიო და ილოცეო რომ შვიდად ჩავიდესო და წმინდა აბა იოსები არ აქცევს საერთოდ ყურადღებას არ გამოართვევს ამ მონეტას და მე ესენი ერთ-ერთი ეუბნება სტუმართაგანი რომ გამოვართვიო და სხვებს დაურიგეო მოწყალებაო და ამასაც ეუბნება რომ არ ვიზავ ეს იმიტომ რომ ეს ფული მე არ მეკუთვნის და რომ კითხეს რატო მე ეუბნება ესეთ რაღაცას რომ ზოგი მოწყალებას ითხოვს თავისი გემისთვის და ღმერთი ამ ყველაფერს უსრულებს ზოგი მოწყალებას ითხოვს თავისი შვილებისთვის და ღმერთი ამ ყველაფერს მის შვილებს იცავს ზოგი რისთვის და ზოგი რისთვის მაგრამ ამ ყველაფერს ღმერთი უსრულებს ეს ხალხი რო არ დარჩეს ასე ვთქვათ ისე ნაწყენი ღვთის წინაშე მაგრამ არავინ არ ითხოვს მოწყალებას და ისე უანგაროთ არავინ არ იმაშურა მოწყალებას არ გასცემსო რა ყველა რაღაცის მიზეზით ითხოვსო და შემდეგ ძველი აღთმიდან მოყავს ესეთი რაღაცა იყეწერას ჯულში რომ ყველაზე საუკეთესო ანუ პირველ ნაყოფი იქნებოდა ეს ჩვეულებრივი მიწიდან მოწეული ნაყოფი ცხოველი თუ რაღაცა ყველაფერი ღვთისთვის უნდა შეეწირა მაშინდელ ადამიანს ძველი აღთმის ადამიანს ანუ საუკეთესო და სწორედ ეს აბა იოსები ეუბნება რომ დიდრები არ იქცევია ესე ხალხი ყოველთვის საუკეთესოს თავისთვის იტოვებენ და თუ რამე ვინმეზე დასახმარებელია საჭმელი რაღაც ნარჩენს აძლევენ თუ ღვინოა გასაცემი საუკეთოს თვითონ სვავენ და რაღაც აძმარებულისკენ რომ მიდის იმას აძლევენ სხვებს თუ კარგი შვილი ყავთ ლამაზი შვილი მის გათხოვებას ფიქრობენ და თუ რამე ფიზიკური ნაკლი აქვს შვილს მასო მონასტრისთვის ამზადებენო და ესე არ შეიძლება ყველაფერი საუკეთესო რა თქმა უნდა შევწიროთ ღმერთს და ყველაფერი უნდა შევწიროთ უანგაროთ არანაირი რაღაცა გზნობების გარეშე და ღმერთმა ამის ძალა მოგცეს ყველას რომ ეს მოწყალება ეს უანგარო მოწყალება ჩვენი ცხოვრების ასე ვთქვათ თამდევი იყოს ღმერთმა დაგლოცოთ ღმერთმა გაგაძლიეროთ შეგეწიოთ კიდევ ერთხელ დღევანდელი ლიტურგიის მადლი და დღევანდელი მოხსენებული წმინდანების მადლი გაიხარით